დღეს მოვამზადოთ წიწიბურას სამარხო კატლეტები. მე პირადად არასდროს ვამბობ უარს, იმდენად გემრიელია. გავამზადოთ ბოსტნეული. დავჭრათ ხახვი, წითელი და მწვანე ბულგარული, გავხეხოთ სტაფილო, ნიორი და მაქვს მანამდე მომზადებული კარგად მოხარშული კარტოფილი. დაჭრილი ბოსტნეული მოვთუშოთ ტაფაზე. სანამ ბოსტნეული მზადდებოდა, კარგად მოვხარშე წიწიბურა, რომელშიც დავამატებ მოთუშულ ბოსტნეულს და დავაბლენდერებ. წიწიბურას კატლეტისთვის ფარში მზად არის. შევწვათ ტაფაზე ზეთში ორივე მხრიდან და სულ ეს არის. უგემრიელესი წიწიბურას სამარხო კატლეტები მზად არის. სიყვარულით მომზადებული და სიხარულით გაზიარებული თქვენთვის.